თავი 63. ვინ არის ეს ედომიდან მომავალი, მეწამული სამოსლით, ბოცრადან? ასე დიდებული თავი სამოსელში გამომავალი თავისი დიადიძალით? ეს მე ვარ, სიმართლით მოლაპარაკე, შემძლევარ ხსნისა. რატომაა წითელი შენი ტანსაცმელი და სამოსელი როგორც საწნახელში დამწურავისა? მარტო მდავწურე მტევნები და არავინ იყო ჩემთან. ჩემს რისხვაში ვწურავდი მათ და ვსრესდი ჩემს გულის წყრომაში. მათი სისხლი შეეშხეფა ჩემს ტანსაცმელს და მთელი ჩემი სამოსელი დავსვარე. რადგან შურის გების დღეა ჩემს გულში და ჩემი გამოსყიდვის წელი დადგა. ვიყურებოდი და არავინ იყო შემწე. გავუცდი, რადგან არავინ იყო დასაღრდენი. ამიტომ ჩემმა მკლავმა მიხსნა და ჩემმა გულის წყრომამ გამამაგრა. დავთრგუნე ხალხები ჩემი რისხვით. დავათვრე ჩემი გულის წყრომით და მიწაზე დავანთხიე მათი სისხლი. გავიხსენებ უფლის სიკეთეს და უფლის დიდებულ საქმეებს. ყველაფერს, რაც უფალმა გვიწყალობა. დიდი სიკეთე უწყალობა ისრაელის აღს. თავისი თანაგრძნობითა და სიქველის სიუხვით. თქვა მან. ნამდვილად ჩემი ხალხია ისინი, ძენი, რომლებიც არ მიღალატებენ. და მხსნელი იყო იგი მათთვის. არ მიუტოვებია ისინი არც ერთ უბედურებაში და მის წინაშე მდგარი ანგელოზი იხსნიდა მათ. თავისი სიყვარულითა და მოწყალებით გამოისყიდა ისინი. ხელში აყვანილ თატარებდა ყოველთვის ძველთაგანვე, მაგრამ აუჯანყდნენ და დაამწუხრეს მისი წმიდა სული. ამიტომ ტრათ მოეკიდა მათ და ებრძოდა. მაშინ გაიხსენეს მოსე ძველი დღეები. სად არის იგი? ზღვიდან რომ გამოიყვანა ხალხი თავისი ფარის წემსებთან ერთად? სად არის ის, ვინც თავისი წმიდა სული ჩადო მათ წიაღში? ვინც თავისი სახელოვანი მკლავით წარმართა მოსეს მარჯვენა, გააპოწყლები მათ წინაშე, რათა საუკუნოდ განეთქვა სახელი? ვინც უძღოდა მათ სიღრმებში, როგორც ცხენს ველზე, ისე რომ არ წაბურძიკებულან ისინი? როგორც ნახირი ჩადის ხეობაში, ისე დაატარებდა მოსასვენებლად თავის ხალხს უფლის სული. ამგვარად მიუძღოდი შენს ხალხს, რათა დიადის სახელი დაგემკვიდრებინა. გადმოხედე ზეციდან, იხილე შენი წმიდა და დიადის სავანიდან. სად არის შენი მოშურნეობა და ძლევამოსილება? დაგვიკავე შენი გულუხვობა და თანაგრძნობა. რადგან შენ ახარ ჩვენი მამა, თუმცა არ გვიცნობს აბრაამი და ისრაელი არ გვაღიარებს. ო უფალო, შენ ახარ ჩვენი მამა და საუკუნოდ ჩვენი გამომსყიდველია შენი სახელი. რად გადაგვახვევინე შენი გზებიდან, უფალო? რად გაგვიქვავე გულები, რომ არ გვეშინოდეს შენი? დაბრუნდი შენი მსახურების, შენი სამკვიდრო სტომთა გულისთვის. ცოტა ხნით დამკვიდრდა შენი ხალხი წმიდავ. ჩვენმა მტრებმა გათელე შენი საწმიდარი. ისე გავხდით თითქოს არასოდეს გიბატონია ჩვენზე და არ წოდებულ ვართ შენი სახელით.